ჯერზე თურქეთის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია და არის ის ქვეყანა, სადაც არის ნატოს წევრი ქვეყანა, არის ქვეყანა, რომელშიც ძალიან ბევრი როგორც ქართული, ასე აფხაზური დიასპორის წარმომადგენლები არიან და ეს კონტაქტების, თქვათ ამ კონტაქტების გამოყენებაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ მე ეს ყველაფერი რაც ვისაუბრე სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში, სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, არარეალისტურად მიმაჩნია, მაგრამ ნამდვილად არ კარგავდი მეც და პირიქით, აბსოლუტურად რეალისტური მგონია პოსააკაშვილის პერიოდში ამ ყველაფრის განხორციელება. კიდევ ერთი თემას შევეხები, ხა მე არ მინდა მართლა რიტორიკის დონეზე საუბარი, ჩვენ ფაქტები და რეალური წყაროებზე დაფუძნებით საუბრობთ ყოველთვის. დევნილები ახსენეთ თქვენ, იგივე თვილის მასშტაბით დევნილები. ხო, და ფოცხვეწერის თავისუფალი დემოკრატების სერიოზული ძალისხმევის შედეგად აგვისტოს განმავლობაში გახსოვთ ალბათ ეს. ძალიან ცხელი ზაფხული სამწუხაროდ ჩვენი დევნილებისთვის. მოხდა ის, რომ არა მხოლოდ ფოცხვეწერში, არამედ სხვა ამგვარ ობიექტებში რაღაც შეჩერდა ყოველ შემთხვევაში ძალადობა დევნილების წინააღმდეგ. თუმცა დღესაც გრძელდებოდა თუ არ ვწდები კახეთში, ახმეტაში და ამ ტოვილებმა გამოთქვეს სურვილი მიემართათ აფხაზეთის დებაქტო ხელისუფლებისთვის, ის რომ მიიღონ ისინი. ეს არის ყველაზე ცუდი, იმას როგორც გაიხა, ეს არ არის იმის ახუძველი, რომ დევნილი იქნება თუ რა, ნებისმიერ ჩვენი თანამოქალაქეებს უნდა დაუშვას და გაიფიქროს, ამას არა ალბათ შემთხვევაში არ უშვებ, მაგრამ მე ვამბობ იმას, რომ არ უნდა მიიყვანო შენი საზოგადოება იმ დონემდე, რომ თუ რომ გააფიქრებინო და შემდგომ ათქმევინო ამგვარი რაღაც. ანუ მე ძალიან ბევრისგან გამიგია. ხელისუფლებას მიყავს ისინი. ძალიან ბევრისგან გამიგია. ისინი რა თქმა უნდა ურთულეს სოციალურ პირობებში ყოფებიან, ანუ პრაქტიკულად იქიდან გამოდევნა ეს. შემდგომ ჩამოასახლეს თბილისში, ნუ ზოგი ზურდიჩი, ზოგი ქუთაისში, სხვა ქალაქებში გასაგებია. რაღაცა ერთგვარი ასიმილაცია ბოლო წლების განმავლობაში ახალხმა ადგილობრივი თქვათ გარემოსთან მოახდინა სკოლებში, დადიან ჯანმრთელობის დაცვის როგორ გითხათ ხა ელემენტარული საშუალებებიც არ აქვთ, მაგრამ ბოლო ექიმი აქვს, ავანტოფო და მივლენო. ისე როგორც მათი სწავლა განათლების საკითხები. ანუ ეხლა აბსოლუტურად უპარდონოთ, აბსოლუტურად თქვათ რაღაც 5 დღით ადრე გაფრთხილებას მე არ გულისხმობ. სხვა ჩვენს გეგმაშიც უწერიათ, არ არის ის ცუდი გეგმა, მაგრამ ის არ ხორციელდება, ბატონო, ის ეტაპობრივი თქვათ გასახლება და პირობების გაუმჯობესება, მაგრამ ეს არ სრულდება. სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ დღევანდელ ხელისუფლებას ნებისმიერი ნაბიჯი, ნებისმიერ სფეროში, თქვა თავი ეს პოლიტიკა და სისტემა მიმართული აქვს მარტო დეკლარატიულ და პიარ დონეზე, მეტი არაფერი არ ხდება. აიღეთ იგივე თქვა Amnesty International, იგივე თქვა ჩვენი ადამიანის პრობლემათა დამცველი სხვა საელჩოების თქვა დიპლომატების მოსაზრებები აფსაკიდან დაკავშირებით, ის ფორმები რომელთაც ახორციელდა დევნილებთან მოპრობა, მათი გასახლება და არც უკითხავთ. იმ სხვა შორის იგივე სტრატეგიაში 2012 წლების დევნილებთან მიმართებაში თქვენ გიწერიათ, რომ უნდა მოხდეს წინასწარი შეთანხმებით. ხელის მოწერა უნდა გახორციელდეს როგორც დევნილის, ასევე სახელმწიფოს მიერ, რომ იგი თანახმაა გაასახლონ აღნიშნული ობიექტიდან და თანახმა შეასახლონ იქ, სადაც მას თავაზობენ. აი რომელდერ შემთხვევაში მოხდეს? შეიძლება რაღაც ამბობ თემას შევეხებით, უბრალოდ ახლა თვითონ მაყურებელმა და მომავალში უკვე აღმრჩეველმა განსაზღვროს, სად არის დეკლარატიულობა, ანუ ცარიელი ვთქვათ პიარი და პროპაგანდა და სად არის საქმე. მე არ ამგონია, რომ რომელიმე ხელისუფლების დამოუკიდებლობის მერე იმდენი ეკეთებინოს, რაც ამ ხელისუფლებასაა გაკეთებული და თუ თქვენ ჯადოსნური ჯოხი გაქვთ და დღეღამეში ყველაფერს გამოასწორებთ, ნუ არ ვიცი, დაგიჯეროთ. ბატონო დავით, რაც შეეხება ტოვილებთან დაუკიდებლობას, რამდენად სწორადებით წერიანებით თქვენგან გასწორებით, შევეფუძნებით რეალობას, ბატონო დავით. დავასრულებ, მე არ ამგონია, რაც მოვისმინე, რომ შეიძლებოდა გელსა და ცხვარს ერთად ეძოვა, ეს იყოს რეალობა. არ ამგონია, რაც თქვენ კონფლიქტის გადაწყვეტაზე ბრძანეთ, მაგრამ დაუბრუნდეთ ამ მოვლენას, ხო? იყო გადაცდომები და ეს იქნა აღკვეთილი. ძალიან ბევრი სიგნალი შემოვიდა ამის შესახებ, მათ შორის თქვენგანაც იყო, ნამდვილად არ უარყო, პარაფერი უარსაყოფი არ არის ამაში, იმიტომ რომ საზოგადოებრივი საქმეა და ყველა უნდა იყოს ჩართული. იყო აგვისტო და როგორც ჩანს, მოხდა რაღაცა აბსოლუტურად შეუთანხმებელი ნაბიჯები, რომ მოუმზადებელ ბინებში შევიდა რამოდენიმე ოჯახი. მაგრამ ამავე დროს ისიც უნდა ვთქვათ, რომ გამოსახლებები არის სხვადასხვა დონეზე და სხვადასხვა ადგილებიდან. არის დროებითი განსახლების ცენტრები და არის ძალით დაკავებული ადგილები. მათ შორის არიან უბრალოდ ეს ოპონენტებს არაწყობთ. ყველაფერი უნდათ რომ გადააბრალონ საჯარო მოხელეებს, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, რომ ძალიან ბევრ ადგილას შევიდა ისეთი ადამიანი, ვისაც ან კომპენსაცია ჰქონდა აღებული, ან ბინა ჰქონდა და გააქირავა და კიდე რაღაცა ახალი დაიკავა. ასეთი შემთხვევებიც იყო. და
ამიტომ ყველას მიმართ თანაბარი მიდგომა თუ იქნება, ეს არ არის სწორი. თუმცა კანონის უზენაესობას ვაშენებთ. ეს კანონის უზენაესობა არა მარტო მოხელეებს მოეთხოვებათ, არამედ მოქალაქეებმაც უნდა დაიცვან ისინი. თუმცა დღეს ლტოლულთა ერთი ნაწილი აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლებას თხოვს, რომ შეიფაროს ისინი. რა მიიყვანა ეს მოქალაქეები ამ დონემდე? ვერ გეტყვით ახლა ისეთ რა კონკრეტულად უნდა დავსვათ ადამიანი და მას ვკითხოთ. არის ბევრი გაჭირვებული ქვეყანაში. იმიტომ რომ ჩვენი განსხვავება ის არის რომ მე ვამბობ რომ არის ობიექტური სირთულეები რომლის გადალახვისაკენაც სერიოზული ნაბიჯები იდგმება, მაგრამ პროცესი არ არის დასრულებული. ძალიან ბევრი არის ღარიბი ამ ქვეყანაში. იმ საერთო კატაკლიზმების შედეგად რაც ქვეყანამ გამოიარა, გასაკვირი ის უნდა იყოს რომ საერთოდ როგორ გადარჩა ქვეყანა. ეს და არა ის რომ როგორ არის აქ ღარიბი და გაჭირვებული და იმედგაცრუებული როგორ არის. ეს ერთი. მეორე ახლა მე არ ვიცი რა მართლა არ მინდა პიროვნულად არავიზეთ თქვა ვინ გითხრათ, რა გითხრათ იმ ადამიანთან არის დასალაპარაკებელი, რეალურად უშუალოდ მას რა პირობები აქვს და რა მათქმევინია. ელაპარაკება მათ ხელისუფლებამ და როგორ ფიქრობთ მათ რომ ვინმე ელაპარაკებოდეს ასეთი განცხადებები გაკეთდებოდა? მე მგონია რომ ელაპარაკება მათ და ვიცი რომ ელაპარაკება და მინახავს ეს ლაპარაკი და რაღაც დონეზე თუნცა ახლა ყოველას თანამდებობრივად თავისი პროფილი აქვს და თავის ფუნქციები. მე რაღაცა სხვა სვაკეთებ და სამწუხაროდ შეიძლება სამწუხაროდაც ბევრი ამ ადამიანისთვის უშუალოდ მაგსაქმებით ვერ ვარ დაკავებული, მაგრამ მინახავს შეხვედრებიც მქონია და ვიცი რომ ელაპარაკება და ვიცი რომ ბევრი რამ წდება. მაგრამ ახლა იცით რა, აი თქვენ აიღე თქვენ თავი ვიქტორმა, მე ყოველთვის გვინდა მეტი ჩვენი ოჯახისთვის, ჩვენი ახლობლებისთვის, მაგრამ ნუ ყველაფერი რა ჩვენ გვინდა ამის საშუალებები არსად არ არის ხო? თქვენ თუ ეთანხმებოდეთ ნუ ვიქტორ ბატონ? მე ყოველდღიურ შეხება მაქვს ამ სეგმენტის წარმომადგენლებთან, აქედან გამომდინარე ნამდვილად ვერ დავეთანხმებოდი. თქვენ წარმოიდგინეთ რომ კომუნიკაცია პრაქტიკულად არ არსებობს, განსაკუთრებით არ შემიძლია არაღნიშნო ტოლთა და განსახლების სამინისტროს მუშაობა. ხოლო პერიოდი იგივე ამ აგვისტოს განმავლობაშიც უნდა ნახოთ ელემენტალურად მიმოწერა. დიახ. ანუ იქ არის თქვათ ესეთი მრავალოჯახიანი დასახლების ობიექტები, თქვათ ზოგში 100 ოჯახია, ზოგში 20, ზოგში 15 დაწყებული სოციალური პრობლემებიდან დამთავრებული დასახლების პრობლემებამდე. ანუ წერილსაც იწერებიან ეს ხალხი, ყველანაირად უნდა და ელემენტები. ან თქვენ ფიქრობთ რომ კომუნიკაცია არის? კომუნიკაცია არის, უნდა ნახოთ მიმოწერა. ჯერეს ერთი ამ უწყებებს შორის, ანუ თოთა დასახლების სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტროს აკისრებს. ბატონო, ვიქტორ, ძალიან დიდი ბოდიში, სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა, მაგრამ მე გპირდებით ორივე სტუმარს ვპირდები, რომ დევნილების თემაზე ჩვენ ისევ გავაკეთებთ გადაცემას და აუცილებლად მოგიწევთ სამწუხაროდ ბატონო დავით. მოგეთქვით, რა ამ დღეებში ჩატარდა ევროპის საბჭოს მიგრაციის კომიტეტის სხდომა, სადაც ვესწრებოდი, იქიდანაც იყო წერილი მოწერილი, რომ რა ხდება იგივე ფოცხოვე წერის ამბავზე და სხვებზე. აქედან გაიგზავნა პასუხი სამინისტროს მიერ მომზადებული, პასუხი ჩაითვალა საკმაოდ ადეკვატურად და ამავე დროს ითქვა რომ მე არ ვიცი შეიძლება თქვენ არ მონაწილეობთ, მაგრამ საერთაშორისო სტრუქტურა და ადგილობრივი არასამთავრობო სტრუქტურებიც არიან ჩართული სპეციალური წესების გაწერაში და ეს მალე უნდა იქნას მიღებული. კარგი, გავაგრძელებთ აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ძალიან აქტუალური თემაა. მე მხოლოდ ვისურვებდი ამას ბედმონდოთ. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ზუსტად 9 საათზე თქვენ გელით ახალი ამბები მაკაცინცაძესთან ერთად, ჩვენი სტუმრები იყვნენ ვიქტორ დოლიძე და დავით დარჩიაშვილი. ამით გემშვიდობებით და ძალიან მოკლე ხანში ისევ შევხვდებით ერთმანეთს დროებით.